ვფიქრობ, რომ ალბათ უფრო გავიკეთებდი, იმიტომ რომ ასეთ ცხოვრების გაგრძელებას ჯობია, რომ რავი რაღაც საეჭო ვაქცინა გავიკეთოთ, ჩემი აზრით. ეგ უნდა იყოს ნებაყოფლობით. თქვენ რას ფიქრობთ? ნახოთ პრაქტიკაში. ვის რა საუტოებს, იმის ვიხედავით გადავწყვიტოთ ალბათ. ეხა მე პირადად უფრო იმიტომ არა, რომ რისკ ჯგუფში არ ვარ. და შესაბამისად არ ვფიქრობ, რომ არ მჭირდება, მაგრამ თან მეორე მხარე ისიც არის, რომ საშიშია. არ ვიცი რამდენად უსაფრთხოა. რამდენად შეიძლება გვერდითი მოვლენები უარესი იყოს იმდენად, რომ შეიძლება კორონა რო შემხვდეს, ისეთი გვერდითი მოვლენები არ მქონდეს. ანუ ადვილად გადავიტანო. შესაბამისად ნაპირადად წინააღმდეგი ვარ. არა. რატომ? არ მინდა რომ პირველ რიგებში ვიყო. ჯერჯერობით ცოტა დრო გავიდეს. ნახოთ რა შედეგები იქნება. მე როგორც ვიცი რომ შეიძლება რომ უნდა გავიკეთო, აუცილებელია ჩემი სიტუაციიდან გამომდინარე, აუცილებელია. მე ექიმმა თვითონ მირჩია რომ ჯობია გაიკეთო. მე პირადად არ გავიკეთებ და ვისაც მიეჩნია საჭირო გაიკეთოს რა ვიცი. არ ვენდობი და იმიტომ. არის ინფორმაცია რომ ბევრი გარდაიცვალა. არ ვიცით რა ზუსტად ექიმებმაც კი არიციან ზუსტად. არის თუ არა სანდო და ჩვენ არ ვიცი რა თქვა. რა ვიცი. აბარა გითხრა. როცა შემოვა მე რა გადავწყვიტავ, ჯერ არ არის აქ მოსული. ის გაიკეთეთ ორნავის საწინააღმდეგოს. აი მგონია, გადატანილი მაქვს. ჯერ თვითონ გაიკეთონ და მე ჩვენ.